ისევია კრეკი გასართობ შემეცნებითი აპლიკაციაა, რომლის მომხმარებელთა რიცხვი ყოველდღიურად იზრდება. ბოლო მონაცემებით ჩამოტვირთების რაოდენობის მიხედვით ის ყველაზე პოპულარული თამაშია. თამაში რამდენიმე კატეგორიისგან შედგება. თქვენი მთავარი მიზანია, რაც შეიძლება მეტ კითხვას გასცეთ პასუხი და ექვსი გვირგვინით მოწინააღმდეგე დაამარცხოთ. მეცნიერების, ხელოვნების, ისტორიის, გეოგრაფიისა და გართობის კატეგორიების კითხვებს თავისი ოთხი პასუხი მოჰყვება, რომლის გამოცნობის შემდეგაც ერთ ნაბიჯს დგამთ გვირგვინის მისაღებად. ამ აპლიკაციის გამოყენებით თქვენი ცოდნის დემონსტრირება Facebook-ის მეგობრებთანაც შეგიძლიათ. მისი გადმოწერა უფასოა. ვალუტის გადაყვანა და ანგარიში ხშირად გვიწევს დამოუკიდებლად იმისგან ვმოგზაურობთ თუ უბრალოდ ონლაინ შოპინგით ვართ დაკავებული. შესაბამისად აღნიშნული აპლიკაცია ნამდვილად კარგი არჩევანია. Currensys თქვენი ჩარევისგან დამოუკიდებლად დაგეხმარებათ ადგილმდებარეობის ავტომატურად ამოცნობაში და ვალუტის გადაანგარიშებაში. ვალუტის სწრაფად ანგარიშის უნარისთვის აუცილებელი არ არის მათემატიკის ექსპერტი იყოთ. ამაში Currensys დაგეხმარებათ. აპლიკაციაში წარმოდგენილია ჩანაწერების ხელსაწყო, რაც სასურველი თუ ვალუტასთან დაკავშირებული ინფორმაციის მონიშნვის შესაძლებლობას გაძლევთ. გარდა ამისა, აპლიკაციის გამოყენებით ერთდროულად რამდენიმე ვალუტაში კონვერტირებაც შეგიძლიათ. Currensys გააჩნია 165 სხვადასხვა ვალუტაზე კონვერტაციის მხარდაჭერა. ხსენებულის გარდა წარმოდგენილია ასევე ჩაშენებული კალკულატორი, რომელიც ინახავს თქვენი კონვერტაციის ისტორიას და დეტალებს და წარმოგიდგენთ ცხრილის სახით. Quid Pro აპლიკაცია განკუთვნილია იმ ადამიანებისთვის, რომელთაც მავნე ჩვევებისთვის თავის დანებება სურთ. იგი ახორციელებს თქვენი პროგრესის მონიტორინგს და საშუალებას გაძლევთ ჩაინიშნოთ თუ როდის და რა მიზეზით მოწიეთ. თუ კი სიგარეტის ან სხვა მავნე ჩვევისთვის თავის დანებება გსურთ, ეს აპლიკაცია საუკეთესო ვარიანტია. მასში წარმოდგენილია განსხვავებული ტიპის მიდგომები და მოქმედებს თითქმის ყველა ადამიანზე. აპლიკაცია გაძლევთ მოწევის დროის, მიზეზისა და ადგილის ჩანიშნვის საშუალებას, შემდგომ კი მონაცემების ანალიზს ახდენს და გაწვდით პასუხებს. აპლიკაცია გეხმარებათ საკუთარი თავის მონიტორინგში, რამდენი ღერი მოწიეთ კონკრეტული პერიოდის განმავლობაში, რა თანხა დახარჯეთ სიგარეტზე, რა ხანგრძლივობის სიცოცხლე მოგემატათ მოწევისთვის თავის დანებების განმავლობაში და სხვა. გარდა ამისა, Quit Pro ახდენს თქვენი სისუსტეების იდენტიფიცირებას და მასში წარმოდგენილია 200-მდე მოტივაციის შემცველი გამონათქვამი. Pushbullet აპლიკაცია ეს არის ფაილების მისამართების, ტექსტისა და ბმულების გადაგზავნის მარტივი სწრაფი საშუალება. სერვისის გამოსაყენებლად თქვენ უნდა გადახვიდეთ მის ოფიციალურ საიტზე, გაიაროთ რეგისტრაცია Google-ის ანგარიშით და დაამატოთ ექსთენშენი თქვენი ბრაუზერისთვის. ამის შემდეგ მობილურ მოწყობილობაზე უნდა დაყენდეს შესაბამისი აპლიკაცია. თქვენი მობილური მოწყობილობა სერვისის გვერდზე დაკავშირებული მოწყობილობების სიაში გამოჩნდება და შემდეგ თქვენ უკვე შეგიძლიათ ინფორმაციის გადაგზავნა ბრაუზერიდან სმარტფონზე და პირიქითაც. მის ლოგოზე დაჭერისას იხსნება პატარა ფანჯარა. ავსებთ საჭირო ველებს და აჭერთ Push It-ს. თქვენ უშვებთ push ბალეტს, ირჩევთ ფაილს ან შეგყავთ ტექსტური ინფორმაცია მოწყობილობებზე, აჭერთ გაგზავნის ხილაკს და წამში იღებთ მათ ბრაუზერში. ინფორმაციის გადაცემა ასევე შესაძლებელია მეგობრების მობილურ მოწყობილობაზეც, თუ მათ აქვთ აღნიშნული აპლიკაცია დაყენებული. მთლიანი პროცესი რამდენიმე დაკლიკვით სრულდება და სულ რაღაც წამები მიაქვს. Telegram-ი ეს არის ინტერნეტის მეშვეობით ტექსტური შეტყობინებების გაცვლის აპლიკაცია, როგორც WhatsApp-ი, Viber-ი და სხვა. აპლიკაციის ძირითადი ფუნქცია დაცულობა და სწრაფი ეფექტური სერვისის უზრუნველყოფა გახლავთ. გარდა ამისა, იგი გთავაზობთ ულიმიტო ღრუბლოვან მეხსიერებას, შესაბამისად, თქვენი მიმოწერის არქივზე წვდომა ნებისმიერი მოწყობილობიდან შეგეძლებათ.